მინდია საბანაძის ბიზნესში რომ ყვავის, მისი უძრავი ქონების გრძელ სიასაც დაეტყო. ბიზნესმენს, მის ცოლს და ვაჟს აქვთ ორი კერძო სახლი, რვა ბინა, ხუთი ავტოსადგომი, კომერციული ფართები და ჯამში 4 ჰექტარი მიწის ნაკვეთები. მათ შორის ზაფხულის და ზამთრის კურორტებზე. მინდია საბანაძის საკუთრებაშია 8000 კვადრატზე მშენებარე აგარაკი წყნეთში, ტყის პირას და თბილისის ხედით. მიწა, რომელზეც ამ მდიდრულ სახლს იშენებს, 2021-2023 წლებში 6 მილიონ ლარად აქვს ნაყიდი. ნაწილი სახელმწიფოსგან უპირობო აუქციონით შეიძინა, რა თქმა უნდა, შეღავათიან ფასად. აქედან 2 კილომეტრში საბანაძეების ოჯახს მეორე აგარაკიც აქვს. ის მინდიას ცოლის, ეკატერინე გაგნიძის სახელზეა რეგისტრირებული. ბიზნესმენის უახლესი შენაძენია აპარტამენტი თავისი ავტოფარეხით მწვანე კონცხზე, ბოტანიკოს კომპლექსში, რომელიც ზღვას გადაჰყურებს. Come experience Botanico. And when you do, you'll fall in love. ეს ქონება 2025 წლის ბოლოს 169 000 დოლარად შეიძინა.